მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენ უყურებთ კურიერს 12-ზე ახალ ამბებს ავთოგვასალია გაგაცნობთ. Ertianobis dge Ukrainashi da Rusetis tavdasmis shishi intervensiis savaraudo tarigat dasavluri sainformatsio sashualebebi 16 tevervals asakhelebnen, tumsa Ukrainis prezidenti pirobazdebs rom am dges Ertianobis dge dagtseven. Dagegmilia erunuli droshebis gamotana, romelshits mteli kveqana meigebs monatsileobas da sakhalkho dgesasauli imis aghsanishnavad rom Ukraina ertiania. David Tsagarevs tavts Kievidan kurieris pirdapir etershi bolo informatsiit. David, sad imqopebi akhla da ra xteba khalakshi? Moulinat, ert-erti mtavari epicentri aris Olimpiuri stadioni, Kievis Olimpiuri stadioni, ak sheikriba randomime aseuli mokhalake, mat gamoitanes 200 metriani drosha, aseve ukraven Ukrainis himns da ასეთი ფორმით ისინი გამოხატავენ ერთიანობას, ამბობენ რომ მათ არ ეშინია რუსეთის რუსული ინტერვენციის მიუხედავად იმისა რომ ღამე გავრცელდა ინფორმაცია რომ პირველ საათზე მოხდებოდა თავდასხმა უკრაინაზე, მათ შორის კიევზე, მერე ამ დრომ გადაიწია და გახდა 3 საათი მოქალაქეების განწყობაზე, როგორც ჩანს ამან არ იმოქმედა და ისინი ახლა შეკრებილები არიან ოლიმპიურ სტადიონზე, სადაც მთელ მსოფლიოს უჩვენებენ საკუთარ ერთიანობას, უკვე ამის შემდეგ ისინი გადაინაცვლებენ კიევის ქუჩებში. Ღონისძიებები გაიმართება მთელი ქვეყნის მასშტაბით, პრეზიდენტმა მოუწოდა მოქალაქეებს, რომ გადმოფინონ დროშები და დილის 10 საათზე, ანუ თბილისის დროით 12 საათზე შესრულდეს უკრაინული ჰიმნი. Დღეს ერთიანობის დღეა. Იყო პანიკა იმასთან დაკავშირებით, რომ 16 თებერვალს ჩვენზე თავდასხმა მოხდებოდა. Ამის მიუხედავად ვიკრიბებით და მთელ მსოფლიოს ვაჩვენებთ, რომ ჩვენ არ გვეშინია და ერთიანები ვართ. დავიცავთ ჩვენ სამშობლოს და უსამართლობას, აგრესიას წინააღმდეგობით. პრეზიდენტმა ზელენსკიმ უკრაინის ერთიანობის დღე გამოაცხადა. Ამ სტადიონზე გავშლით 200 მეტრიან დროშას. Განწყობა პატრიოტულია. Დღეს უკრაინა გაერთიანდება და რუსეთის ქმედებებს დილისაათებში გავრცელა მიმართვა ვოლოდიმირ ზელენსკიმ, მან კიდევ ერთხელ მოუწოდა უკრაინელებს შეინარჩუნონ სიმშვიდე, არ აყვნენ პანიკას, ვინაიდან პანიკა მოქმედებს მათ და ქვეყნის საწინააღმდეგოდ. ვოლოდიმირ ზელენსკი კიდევ ერთხელ აცხადებს, რომ უკრაინაში ცხოვრობს უამრავი ადამიანი, უამრავი ეთნიკური წარმომავლობის თუ რელიგიური, თუმცა ყველანი ისინი არიან უკრაინელები და უნდა იდგნენ უკრაინის სადარაჯოზე. მიმართვა შეგვიძლია მოვისმინოთ ახლა პირდაპირ ეთერში. Დღეს მნიშვნელოვანი დღეა, ყველა ჩვენთაგანის ერთიანობის დღე. Ჩვენ განსხვავებულები ვართ სხვადასხვა ასაკის, სხვადასხვა სქესის, სხვადასხვა ქალაქიდან, რეგიონიდან, სხვადასხვა პროფესიის, განსხვავებული ნიჭის, განსხვავებული ცოდნის, ენების, რელიგიის, მაგრამ გვაერთიანებს ერთი სურვილი, ვიცხოვროთ მშვიდად, ბედნიერად, როგორც ერთმა ოჯახმა ჩვენს ბავშვებთან და მშობლებთან. Ჩვენ გვაქვს ამ ყველაფრის სრული უფლება, რადგან სახლში ვართ, უკრაინაში ვართ. Არავის არ შეუყვარდება ჩვენი სახლი ისე, როგორც ჩვენ გვიყვარს და მხოლოდ ჩვენ შეგვიძლია დავიცვათ ჩვენი სახლი ერთად. Უკრაინა, გილოცავთ ერთიანობის დღეს, ერთიანობის ლურჯ ყვითელ დღეს. აღმოსავლეთი, დასავლეთი, სამხრეთი, ჩრდილოეთი მხოლოდ ერთად ჟღერს, მაგრამ ძლიერად ჟღერს. Რაც შეეხება ზოგად სიტუაციას ქვეყანაში, გვიან ღამით იყო ორმხრივი სროლა დონბასში, ოკუპანტებმა გამოიყენეს მსხვილკარბლიანი იარაღი, თუმცა საბედნიეროდ მსხვერპლი არ არის, არ არის დაჭრილი არც ერთი უკრაინელი სამხედრო. Ამასთან ერთად გვიან ღამით გავრცელა რუსეთის თავდაცვის უწყება კადრები იმისა, თუ როგორ გაყავთ მათ მძიმე ტექნიკა უკრაინის ტერიტორიიდან, თუმცა ცალკე საკითხია თუ რამდენას ჯერა ამის მოსახლეობას და პოლიტიკოსებს. Მადლობა, ეს დავით საგარელი იყო, რომელიც კევიდან საუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში. ჩვენ დღის განმავლობაში მას კიდევ რამდენჯერმე დაუბრუნდებით. Რუსეთი ამტკიცებს, რომ უკრაინის საზღვრიდან თითქოს ჯარები გაყავს და წვრთნებს ასრულებს. შეერთებული შტატები კი ამბობს, რომ 150.000-ზე მეტი რუსი სამხედრო კვლავ სახიფათო პოზიციებზე რჩება. უკრაინაზე თავდასხმის შესაძლებლობა ისევ არსებობს, უცვლელია ჯო ბაიდენის პოზიციაც. მისი განცხადებით, უკრაინაში რუსეთის შეჭრას დასავლეთისგან გადამწყვეტი პასუხი მოყვება. შეერთებული შტატების პრეზიდენტი ამბობს, რომ მისი ადმინისტრაცია უწყვეტ დიპლომატიურ პროცესშია ჩართული, ნატო კი თავისი პრინციპების დათმობას არაპირებს. დაადასტურა თუ არა შეერთებულმა შტატებმა საზღვრიდან რუსული ჯარების გასვლა, დავით ნიკურაძე არის თემით ვაშინგტონიდან კურიერის ეთერში.
რუსეთის ზოგიერთი სამხედრო ნაწილის მიერ უკრაინის საზღვრების დატოვების შესახებ დამოწმებული ინფორმაცია დღეს შეერთებული შტატების ადმინისტრაციას არ ქონია. Რუსების გასვლა ვერ დაადასტურა პრეზიდენტმა ბაიდენმა, რომელმაც უკრაინასთან დაკავშირებით მოსახლეობას დღის მეორე ნახევარში ტელევიზიით მიმართა. ბაიდენმა თქვა, რომ ამერიკელ ანალიტიკოსებს სხვა მონაცემები აქვთ. Რუსეთის თავდაცვის სამინისტრომ დღეს განაცხადა, რომ ზოგიერთი სამხედრო ნაწილი უკრაინის მახლობლად პოზიციებს ტოვებს. ეს კარგი იქნებოდა, თუმცა ჯერ დადასტურება არ მიგვიღია. Არ დაზუსტებულა, რომ რუსეთის სამხედრო ნაწილები თავიანთ ბაზაზე ბრუნდებიან. ჩვენი ანალიტიკოსები მიუთითებენ, რომ ისინი საფრთხის შემქმნელ მდგომარეობაში რჩებიან. Ფაქტი ამ დროისთვის რუსეთს უკრაინის და ბელორუსის გარშემო და უკრაინის საზღვრის გასწვრივ 150,000 სამხედრო ყავს და შეჭრა სრულებით შესაძლებელია. ჯო ბაიდენმა თქვა, რომ შეერთებული შტატები მომზადებულია იმის მიუხედავად, თუ როგორ განვითარდება მოვლენები. აღნიშნა, რომ მზად არის დიპლომატიისთვის და ასევე მზად არის გადამწყვეტი პასუხისთვის, თუ კი რუსეთი უკრაინაში შეიჭრება. მისი თქმით, შეჭრის შემთხვევაში მასშტაბური სანქციები დაეკისრება რუსეთის ყველაზე მნიშვნელოვან ფინანსურ ინსტიტუტებს და ინდუსტრიას. ბაიდენმა ასევე ხაზი გაუსვა, რომ გააჩერებს ჩრდილოეთ ნაკადიორს. პრეზიდენტის თქმით, მეზობლის საზღვრებს ძალის გამოყენებით ვერ შეცვლი. ბაიდენმა თქვა, რომ ნატოს ტერიტორიის თითოეულ მონაკვეთს ამერიკის სრული ძალით დაიცავს. სატელევიზიო გამოსვლის დროს პრეზიდენტმა რუსეთის მოქალაქეებსაც მიმართა. თქვენ არ ხართ ჩვენი მტრები და არ მჯერა, რომ გსურთ სისხლიანი დამანგრეველი ომი უკრაინის წინააღმდეგ. იმ ქვეყნის და ხალხის წინააღმდეგ, რომელთანაც ოჯახური ისტორიის და კულტურის ასეთი ძლიერი კავშირები გაქვთ. 77 წლის წინ ჩვენი ხალხი გვერდიგვერდ იბრძოდა და ისტორიაში ყველაზე უარესი ომის დასასრულებლად მსხვერპლს იღებდა. მეორე მსოფლიო ომი აუცილებლობის ომი იყო. თუმცა თუ რუსეთი თავს დაესხმება უკრაინას, ეს იქნება არჩევანის ომი, ომი უმიზესოდ. დეესკალაციის შესახებ ინფორმაციის დადასტურების აუცილებლობას შეეხო დღეს სატელეფონო პრესკონფერენციაზე ნატოში შეერთებული შტატების ელჩიც. ჯულიან სმიტმა თქვა, რომ რუსები დეესკალაციის შესახებ დეკემბერშიც ირწმუნებოდნენ. ჩვენ ეს უნდა გადავამოწმოთ. ალბათ გახსოვთ, დეკემბრის ბოლოს მოსკოვიდან დეესკალაციის შესახებ მსგავსი განცხადებები მოდიოდა. რეალურად კი ადგილზე ფაქტებმა ეს ვერ დაადასტურა. ასე რომ, როდესაც დეესკალაციაზე საუბრობენ, ჩვენ გვინდა დავრწმუნდეთ, რომ ეს ასეა. შეერთებული შტატების ადმინისტრაცია მოკავშირეებთან მოლაპარაკებებს დღესაც განაგრძობდა. სახელმწიფო მდივანი ბლინკენი გერმანიის, საფრანგეთის და ბრიტანეთის საგარეო უწყებათა ხელმძღვანელებს ესაუბრა და კიდევ ერთხელ განიხილა ის ომები, რომლებსაც უკრაინაში შეჭრის შემთხვევაში რუსეთის წინააღმდეგ გაატარებენ. სახელმწიფო მდივანი დღეს ტელეფონით რუს კოლეგასაც ესაუბრა და უთხრა, რომ საჭიროა გადამოწმებული სანდო დაესკალაციის მიღწევა. მადლობა, ეს დავით ნიკურაძე იყო ვაშინგტონიდან. რუსეთი დღეს უკრაინის ტერიტორიაზე შეჭრას არ გეგმავს. ამის შესახებ ევროკავშირში რუსეთის ელჩმა ერთ-ერთ გერმანულ გამოცემასთან ინტერვიუში განაცხადა. ვლადიმერ ჩიჟოვი აცხადებს, რომ არც ოთხშაბათს და არც მომდევნო კვირებში არანაირი ესკალაცია არ იგეგმება. ევროპაში ომები იშვიათად იწყება ოთხშაბათს. როდესაც თქვენ აცხადებთ ასეთ პრეტენზიებს, ძალიან სერიოზულ პრეტენზიებს რუსეთის წინააღმდეგ, ისინი მტკიცებულებებით უნდა გაამყაროთ. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს სხვა არაფერია თუ არა ცილისწამება, განაცხადა რუსეთის ელჩმა. ნისტინკი ცნობილი გახდა, რომ რუსეთში განაცხადეს, რომ კრემლში წურთნები დასრულდა, სამხედროები კი დისლოკაციის ადგილს დაუბრუნდებიან. ერთიანობის დღესულოცავს უკრაინელ ხალხს შალვა პაპუაშვილი, პარლამენტის თავმჯდომარე, ამის შესახებ ბიუროს ხდომაზე განაცხადა. პაპუაშვილის თქმით, დღეს უკრაინის საელჩოში ღონისძიებები არის დაგეგმილი. 14 თებერვალს უკრაინის პრეზიდენტის განკარგულებით 16 თებერვალი გამოცხადდა უკრაინის ერთიანობის დღედ და მინდა ამ მძიმე პერიოდში უკრაინისთვის მიულოცო უკრაინელ ხალხს, ჩვენს დებს და ძმებს, უკრაინის ერთიანობის დღე. დღეს უკრაინის საელჩოში გამართება ასევე უკრაინის დოშის აღმართვის ცერემონიალი, რომელსაც დაესწრება პარლამენტის ვიცესპიკერი და საქართველოს უკრაინის საპარლამენტო მეგობრობის ჯგუფის ხელმძღვანელი არჩილ თალაკვაძე და მინდა მათ უსურო მშვიდობა და ამ მძიმე პერიოდში მხნეობა. უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის აგრესიულ ქმედებებზე ისაუბრებენ ბრიუსელში, სადაც თავდაცვის მინისტერიალი იწყება. ალიანსის წევრი ქვეყნების თავდაცვის უწყების ხელმძღვანელები საერთოდ თავდაცვით ღონისძიებებზე უნდა შეთანხმდნენ. მინისტერიალის მეორე დღეს შედგება შეხვედრა საქართველოს და უკრაინის თავდაცვის მინისტრებთანაც. ალიანსი ღია დაფიქსირებს, რომ უსაფრთხოება შავი ზღვის რეგიონში მისთვის პრიორიტეტულად რჩება.
Europarlamenti gmobs Rusetis mier Sakartvelos teritoriis okupatsias, mkhars uchers mis teritoriul mtlianobas, suverenitets da moutsodebs Rusets 2008 qlis shetakhmebis shesrulebisken da Jenevis saertashorisho molaparakebebshi konstruktsiulobisken. Es chanatsari sagareo da usaptkhoebis politikis shesakheb Europarlamentis angarishi aris gaketebuli. Europarlamenti aseve gmobs Rusetis mier Sakartvelos okupirebul teritoriebze adamianis uplebebis ukhesh darghvebas. Da, ახლა გავეცნოთ ეპიდვითარებას კორონავირუსის 15315 ახალი შემთხვევა გამოვლინდა საქართველოში ბოლო 24 საათში. წინა კვირასთან შედარებით თითქმის 10000-ით ნაკლებია მიმდინარე კვირას დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა. გარდაიცვალა კიდევ 55 პაციენტი, გამოჯანმრთელებულია 11000-მდე ადამიანი. სპეციალისტები ფიქრობენ, რომ მომდევნო დღეებში აქტიურად გაგრძელდება კლების ტენდენცია. Რა ვითარება ჰოსპიტალურ სექტორში და რა ამბობს ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თემით ელიტა ანტულაძე გვერდდება ახლა. Jandatsvis ministris moadgili ambobs, rom situatsia martvadia, 6000 inficirebuli aris dges covid mimgheb ganqopilebebshi, rats imas nishnabs, rom savadmqopoebshi sakartvelos mashtabit 2000 tavisupali adgilia, maksimaluri datvrtvit mushaoben. Pirveladi jandatsvis goli, rogorc samar gabuni atskhadebs, am prioritetebis mikhedvit khteba inficirebul patsientebtan dakavshireba, romlebits dges binadze gadian mqurnalobas. Epidemiologiuri stabilurobis tvalsazrisit, rogorc jandatsvis ministris pirveli moadgili atskhadebs, gadamtsqoti mains mimdinare qvira. Masla შეიმჩნევა დღეს 15019 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა, რაც მოთითებს გარკვეულწილად კლების ტენდენციას, თუმცა მაინც კვირის ბოლომდე მნიშვნელოვანია, რომ დავაკვირდეთ და საბოლოო დასკვნა აქედან გამომდინარე გაკეთდეს. Ნუ ჰოსპიტალურ სექტორში 6000-მდე პაციენტი რჩება, მართვადია ეს ყველაფერი და ასევე პირველად ჯანდაცვაში ოჯახის ეკიპების სისტემა მუშაობს. შემთხვევების სტაბილიზაციასთან ერთად დაახლოებით, ალბათ მარტის ბოლოსკენ იქნება უკეთესი მდგომარეობა, თუმცა რა თქმა უნდა ჯერ ადრეა და რთული ამაზე საუბარი. Rodis დასრულდება მე-6 ტალღა საქართველოში, სპეციალისტების პროგნოზი ასეთია: დადებითობის მაჩვენებელი, რომელიც განსაზღვრავს ვირუსის გავრცელების მასშტაბებს, 17% უნდა იყოს. Ლაბორატორიულად გამოვლენილი შემთხვევები 10000 არ უნდა აღემატებოდეს და დღიურად გარდაცვლთა რიცხვი უნდა განახლდეს. Ასეთ შემთხვევაში შეიძლება ითქვას დევიტაბიძის განცხადებით, რომ ომიკრონის პიკი საქართველოში დასრულებულია. Როგორც COVID მიმღებ განყოფილებებში ამბობენ, ვირუსის აღმავალ და დაღმავალ დინამიკას მძიმე პაციენტების რიცხვიდან გამომდინარე საზრავენ და დღეს რესპუბლიკურ საავადმყოფოში გვეუბნებიან, რომ მიუხედავად თემისა, რომ 100 თავისუფალი ადგილი აქვთ, მძიმე პაციენტების რიცხვი მაინც მაღალია COVID მიმღებ განყოფილებებში, არიან ისეთები, რომლებსაც თამდევი ქრონიკული დაავადებები სწორედ ვირუსის ფონზე გაურთულდათ. Მაშინ, როდესაც ჩვენი მონაცემები არ აცდება 5, უფრო შეიძლება ესე უფრო ითქვას 7-10000-ის ფარგლებს დასნებოვნების და გარდაცვალების რაოდენობა ჩამოვა დაახლოებით 20-25 ერთეულზე, მაშინ ვიტყვით, რომ ჩვენი დინამიკა ნამდვილად დადებითია. Ჩვენ ამას სავარაუდოდ ველოდებით სადღაც მარტის შუა რიცხვებისთვის. Აცრების რაოდენობა დაბალია, კიდევ ერთხელ ამბობ, რეგულაციების არშესრულება არის ყველგან და გამომდინარე აქედან რაღაცით უნდა შევებრძოლოთ ამ ვირუსს. ცარიელი ხელები და იმითი აშმახალაკითი გადით არაფერი არ შეიცვლება. თანდათანობით შემცირდება ეს ტალღა, რომელიც ვიცით, რომ საოცარი რიცხვის მიაღწია ვირუსის გავრცელებამ და ყველაფერი კლებისკენ წავა, დაიკლებს პაციენტების რაოდენობას და გაიზრდება გამოჯანმრთელებული ადამიანების რიცხვი. ამის იმედი მაქვს ძალიან, ნახოთ ყოველ შემთხვევაში რაც განსაზღვრული ტენდენციები ამისი გამოჩნდა. კლინიკაში ვმუშაობთ იმ ადამიანებისათვის, ტალღების აწევა-დაწევა იმდენად არ იგრძნობა, რამდენადაც ამ პაციენტების რაოდენობას აქვს ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა. ჯერჯერობით ჩვენ ბევრი პაციენტი ვყავს. Vaccinații de abaltem specialiste bucăușire ben impicirebul ta magal laboratoriul monatemeb vinaidan visat 600 surului condesom atra gaiketos coronavirusis sa zina amdego შეიძლება დღეს impicirebul ebiții unenda experte psi imedia cu timisrom rodesat suke virusis peki dasuldeba vaccinații stembit sakartvelos moimadebs. Madloba elita sakartveloshi arsebuli epidemiologiuri vitareba gagvatsno elita Antguladzem. Soplioși, ყოველდღიურად დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა იკლებს. Გასულ კვირას 19%-ით ნაკლები შემთხვევა დაფიქსირდა მსოფლიოს ქვეყნებში, ვიდრე წინა დღეებში იყო. Სახელმწიფოები რეგულაციების მოხსნას აგრძელებენ, ყველა შეზღუდვა მოხსნა დანიამ. ხვალიდან კი COVID შეზღუდვების უმეტეს ნაწილს გაუქმებს ნიდერლანდებიც.
Შეძლებს თუ არა ბადრი ჯაფარიძე სადეპუტატო მანდატის კვლავ მოპოვება სლელო 2 აპრილის შუალედურ არჩევნებში რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად სწორედ ბადრი ჯაფარიძე ასახელებს. პარტიაში იმედოვნებენ, რომ მათ კანდიდატს სხვა ოპოზიციური პარტიების დაუჭერენ მხარს. Ქეთი ზანთარაიას ჩავთავთ ახლა თემით კურიერის ეთერში. ქეთი, როგორია ლელოს გეგმა და რა შეფასებებს აკეთებენ პოლიტიკურ სპექტრში? Partia Leloși a ცხადებენ, რომ რუსთავის შუალედურ არჩევნებში ჩართვა ეს არის პარტიის პოლიტიკური ბრძოლის ახალ ეტაპზე გადასვლა, ვინაიდან მიაჩნიათ, რომ გუშინ პარლამენტის მიერ მიღებული გადაწყვეტილება ბადრი ჯაფარიძისთვის უფლებამოსილების შეწყვეტასთან დაკავშირებით არასამართლიანი არის. Ამბობენ იმასაც, რომ არ იქნება ეს არჩევნები გარკვეულწილად იოლი და ისინი მაქსიმალურად შეეცდებიან, რომ რაც შეიძლება ბევრი ამომრჩევლის მხარდაჭერა era მიიღონ იმისთვის, რომ გუშინ დაკარგული ერთი მანდატი პარლამენტში ისევ აღიდგინონ. Რაც შეეხება სხვა პარტიებს, პოლიტიკურ პარტიებში აცხადებენ ოპოზიციურ პარტიებში, რომ ჯერ საბოლოოდ არ აქვს გადაწყვეტილება მიღებული, იქნება თუ არა ბადრი ჯაფარიძე ოპოზიციის საერთო კანდიდატი. Ჩვენ გავაგრძელოთ უშეღავათო ბრძოლა არა კონკრეტულად ერთი მანდატისთვის, იმიტომ რომ ერთი მანდატი შესაძლოა რეალურად არ ცვლიდეს არაფერს, არამედ უსამართლობასთან შეუგუებლობის დასტურად. Მე ვერ ვიტყვი, რომ ბრძოლა იქნება მარტივი, რომ რამე გარანტირებულია, მაგრამ ჩვენ, რა თქმა უნდა, განწყობილი ვართ იმისთვის, რომ არ შევეგუოთ არსებულ მოცემულობას და ჩვენი ყველა რესურსი მაქსიმალურად ჩავდოთ ამ ბრძოლაში. Consultațiile გავივლით, თუმცა ერთი რამე ამ თავარი დღეს თავარი და პრინციპული არის მაქსიმალური კოორდინაცია ოპოზიციის. Ამიტომ აი ამ გამოსავლიდან უნდა ვისაუბროთ ნებისმიერ გადაწყვეტილებაზე. Დღეს ერთიანობას ალტერნატივა არ გააჩნია. Ოპოზიცია უნდა იყოს კონსოლიდირებული ნებისმიერ ბრძოლაში ახლა რომელშიც კი შევად. Რუსთავში თქვენ იცით, რომ ჩვენ კანდიდატს არ ვაყენებთ, რაც შეეხება რომელიმე კანდიდატისთვის მხარის დაჭერას ამ ეტაპზე არ ვაპირებთ, თუმცა არჩევნებამდე დრო არის კიდევ და დავალოდოთ. Ჩვენ მოგეხსენებათ სპეციფიური პარტია ვართ, რომელიც საკუთარ ამომრჩევლს არ ეუბნება ვინ შემოხაზოს იმ შემთხვევისთვის, როცა გირჩი არ მონაწილეობს არჩევნებში. Მე და ჩემს ამომრჩევლებს, გირჩის ამომრჩევლებს, ზოგადად ის გვაერთიანებს, რომ ჩვენი პირველი არჩევანია გირჩი. Ამის იქით, ჩვენი საქმე არ არის ვინმეს მოუწოდოთ, ვინმე შემოხაზოს. Თუმცა ჩემი აზრით ძალიან სამართლიანი იქნება ბატონი ბადრი ჯაფარიძის პარლამენტში დაბრუნება. Მართლ პარტიაში კი აცხადებენ, რომ მათთვის მნიშვნელობა არ აქვს, ვინ იქნება ოპოზიციიდან კონკურენტი, ვინაიდან საკუთარი კანდიდატის გამარჯვებაში დარწმუნებული არიან. საზოგადოება ხედავს, რომ ამ ადამიანმა საზოგადოებაში დაანახა თავისი თავი, როგორც ერთ-ერთი პარტიის ლიდერმა, მაგრამ ადამიანმა, რომელმაც კონკრეტული დანაშაული ჩაიდინა და ეს დანაშაული სასამართლომ დაადგინა. შესაბამისად, პირდაპირ გეუბნებით, რომ რუსთავის მოსახლეობა ხაზგასმით უარს ეტყვის პარლამენტში ისეთი ადამიანების მოხვედრას, რომელთან კრიმინალთან აქვს შეხება. Თავისუფლებაში არის ბრალდებული და ეს ბრალდება დადასტურდა კონკრეტული ფაქტებით. მისი მხრიდანაც, ისევე როგორც მისი მეგობრების მხრიდანაც, ძალიან ისეთი განმარტება ან რაიმე დასტური იმასთან დაკავშირებით, რომ გამართლება აქ ამხელა ფანხის გამოტანას და გაქრობას ვერ მოვისმინეთ. Და არც რუსთავის საზოგადოება არის გაუტოველი ამ საკითხებში და მე ვფიქრობ, რომ ისი დაბრუნება პარლამენტში ამ გზით არ შედგება. ლელოდან ბადრი ჯაფარიძე და ქართული ოცნებიდან ირაკლი ქადაგიშვილი, ესენი არიან ახლა რუსთავში ერთმანეთისთვის მთავარი კონკურენტები. Რა გადაწყვეტილებას და არჩევანს გააკეთებს ამომრჩეველი, ეს 2 აპრილს გაირკვევა. მადლობა, ეს ქეთი ზანთარაია იყო. ცესკოს თავმჯდომარედ არჩევის შემდეგ გიორგი კალანდარიშვილი პირველ განცხადებას აკეთებს. Საარჩევნო ადმინისტრაციის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ მნიშვნელოვანია ყველა პროცესი ღია და საჯარო იყოს. პარლამენტმა გიორგი კალანდარიშვილი ცესკოს თავმჯდომარედ გუშინ დღის ბოლოს 84 ხმით 2-ის წინააღმდეგ დაამტკიცა. კალანდარიშვილთან ერთად კანონმდებლებმა 6 თვის ვადით აირჩიეს ცესკოს 2 წევრი, მაია ზარიძე და გია ცაცაშვილი. მრავალპარტიული მხარდაჭერის
პირობებში მე მექნება შესაძლებლობა კვლავას გაუძღვე საარჩევნო ადმინისტრაციას და საარჩევნო ადმინისტრატორებთან ერთად განვახორციელოთ კვლავ იმ მნიშვნელოვანი საარჩევნო რეფორმების განხორციელება, რომელიც საარჩევნო ადმინისტრაციას განვითარების ახალ ეტაპზე გადაიყვანს. საარჩევნო ადმინისტრაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა მისი საქმიანობა, ყველა ჩვენი გადადგმული ნაბეჯი იყოს ღია და საჯარო. Parlamentul დღეს მეორე მოსმენით წამლისა და ფარმაცევტული საქმიანობის შესახებ კანონში დაგეგმილ ცვლილებებს განიხილავს. Ჯანდაცვის კომიტეტმა პროექტს უკვე დაუჭირა მხარი, რომლის საფუძველზეც ფარმაცევტული პროდუქტის იმპორტიორებს GMP სტანდარტის დამადასტურებელი დოკუმენტის წარმოდგენა მოეთხოვებათ. Ჰავარი ცვლილება და სარგებელი, რაც ამ ცვლილებით შეიძლება მივიღოთ, ეს გახლავთ ხარისხის უზრუნველყოფა იმპორტირებულ პროდუქტზე და ასევე იმოთხოვნების გათანაბრება, რომელიც წაიყენება ადგილობრივ მწარმოებელს და იმპორტირებულ პროდუქტს. კონკურენციის აგენტოს ერთ-ერთი რეკომენდაცია გახლავთ ის, რომ ადგილობრივ მწარმოებლების და ასევე იმპორტიორების თანაბარ პირობებში კონკურენციის გაუმჯობესების მიზნით მნიშვნელოვანია ის, რომ ამოქმედდეს GMP სტანდარტი ორივე მიმართულებით. Თუ ეს გავრცელდება იმ ქვეყნებზე, რომელიც აღიარებულია, ეს იქნება ძალიან ცუდი, ეს შეამცირებს კონკურენციას და სავარაუდოდ გაზრდის ფასებს და გამოიწვევს კონცენტრაციას ბაზარზე. Მაგრამ გუშინ გაცხარებული დისკუსიები იყო სესიაზე და კონტრაქტში პირველად იმოვანცემით მართული გუნდი მზად არის, რომ ცვლილებები შევიდეს კანონპროექტში და ეს არ გავრცელდეს უკვე აღიარებულ ქვეყნებზე და ვრცელდებოდეს მხოლოდ იმ ქვეყნებზე, რომელიც დაემატება ამ რეჟიმს. Თუ ასე მოხდება, იქნება ჩვეულებრივი ნორმალური რეგულაცია. Პირველი ნაბიჯი საკმაოდ დონეზე არის კარგი წარმოების პრაქტიკისა და კარგი დისტრიბუციის პრაქტიკის დანერგვა და მისი ვალდებულება, როგორც წარმოებლების მხრიდან, ასევე იმპორტიორების მხრიდან. Თუმცა, რა თქმა უნდა, აქ ეს პროცესი არ გაჩერდება, კომიტეტში მზადდება მასშტაბური კანონპროექტი, რომელიც მოიცავს სექტორში ყველა მიმართულებას და ჩვენი მიზანია, რომ საბოლოოდ მივახციოთ ქართული ფარმაცევტული ბაზრის გაჯანსაღება, როგორც ხარისხობრივი, ასევე ფინანსური ხელმისაწვდომობის კონტექსტში. Კახა კალაძე უკანონო მშენებლობებთან დაკავშირებულ საკითხს დღეს კიდევ ერთხელ გამოიხმაურა. Თბილისის მერი ამბობს, რომ არც ერთი უსახლკარო საცხოვრებლის გარეშე არ დარჩება. Როგორც დღეს კახა კალაძე მთავრობის სხდომაზე აღნიშნა, უკანონო მშენებლობებს მერი არ დაუშვებს, მათ კი ვისაც უსახლკარო სტატუსი აქვთ, დედაქალაქის მთავრობა საცხოვრებელ ფართს გადასცემს. Კიდევ ერთხელ სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, რომ უკანონობა ვერ დაკანონდება. Არც ერთი უსახლკარო თბილისელი არ დარჩება საცხოვრებლის გარეშე, ყველას გადაეცემა მუნიციპალური საცხოვრისი. 400-მდე ასეთი ოჯახი ყავს და მომდევნო 4 წლის განმავლობაში ყველა იქნება დაკმაყოფილებული. Ეს იყო ჩემი დაპირება და ჩვენ დაპირებას შევასრულებთ. Მე მინდა განსაკუთრებით მივმართო ბავშვიან ოჯახებს. Არც ერთ თქვენგანს, ვინც დღეს უკანონოდ მიტაცებულ და შემდეგ უკანონოდ აშენებულ შენობებში იმყოფებით და გეშინიათ, რომ ქუჩაში დარჩებით, პირობას გაძლევთ. Ადამიანურად გეუბნებით, რომ არ დარჩებით არც ერთი უყურადღებოთ. Ყველა იქნებით უზრუნველყოფილი, გაგიყვანთ ქირით, დროებით, პირველ ეტაპზე და შესაბამისად შემდეგი ეტაპი, თუ მართლა უსახლკარო ხარ, რა თქმა უნდა მიიღებ შესაბამის სტატუსს და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა გადმოგეცემათ მუნიციპალური საცხოვრისი. Ნაციონალური მოძრაობა სამქალაქში საპროტესტო აქციას მართავს. ისინი პროდუქტებზე ფასების ზრდას აპროტესტებენ. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები და მხარდამჭერები კასპში, ოზურგეცსა და სამტრედიაში შეიკრიბნენ. Ჩამოვიღეთ გაზელი ტარიფი, გაორმაგებული დენის გადასახადი, გაორმაგებული გაზის გადასახადი და აი ამის გასაპროტესტებლად დღეს ძალიან ბევრ ქალაქში დაიწყება და დაწყებული უკვე აქციები. Უკანონო ცეცხლსასროლი იარაღები ამოიღო პოლიციამ. დაკავებულია რვა პირი. Საგამოძიებო მოქმედებები თბილისსა და რეგიონებში ჩატარდა. Პოლიციამ ჩრეკისას ვაზნები, პისტოლეტები, რევოლვერები და ცეცხლსასროლი იარაღები ამოიღო. Დანაშაულები 4-დან 7 წლამდე ვადით პატიმრობას ითვალისწინებს. Ახალშობილის მკვლელობისთვის დაკავებულ ახალგაზრდა ქალს ბრალს სავარაუდოდ დღეს წარუდგენენ. 5 დღის შვილის ცხედარი საკანალიზაციო მილში გუშინ ნახეს.
შემთხვევა ფოთში მოხდა. გავრცელებული ინფორმაციით ახალგაზრდა ქალმა ბინაში იმშობიარა და ახალშობილი უნიტასში ჩააგდო. გამოძიება მახლა უნდა დაადგინოს გადააგდების დროს შვილი ცოცხალი იყო თუ არა. ქალმა, რომელიც მეუღლესა და ხუთი წლის შვილთან ერთად ცხოვრობს, გაჭედილი მილი შესაკეთებლად ხელოსანი თავად გამოიძახა. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში დაკავებულს 3-დან 5 წლამდე ვადით პატიმრობა იმუქრება. Alexei Navalny-ს 10 წლამდე პატიმრობა ემუქრება. Რუს ოპოზიციონერს ახალ ბრალდებებს უყენებენ. ბრალდებების თანახმად ნავალნიმ საკუთარი პოლიტიკური ორგანიზაციების მიერ მიღებული შემოწირულობებიდან 5 მილიონი დოლარი თანხა მიითვისა. დასავლეთში ოპოზიციონერის მიმართ გაჟღერებულ ახალ ბრალდებებს საეჭვოდ მიიჩნევენ. Alexei Navalny 2021 წლის იანვარში გერმანიიდან რუსეთში დაბრუნების შემდეგ დააპატიმრეს. ის ამჟამად 3 წელ ნახევრიან პატიმრობას იხდის. 2020 while the 40 ადამიანი ემსხვერპლა წყალდიდობებსა და მეწყერს რიო დე ჟანეიროში სტიქია ძლიერმა წვიმებმა გამოიწვია. დაზიანებულია სახლები და ავტომობილები. ადგილზე მობილიზებულია 200-მდე მაშველი. ამ დრომდე კი გრძელდება სამძებრო სამუშაოები. ხელისუფლება შიშობს, რომ დაღუპულთა რისხვი შეიძლება კიდევ გაიზარდოს. The National Civil Defense Agency said heavy rain caused rivers to overflow and landslides in Petropolis. Ასეთი იყო ახალი ამბები. Ამ დროისთვის კურიერი პირდაპირ ეთერში დაბრუნდება 2 საათზე.